Schön, dass ich das da schon mal auf den Podcast habe. Ამის ერთი წუთი, ორი წუთი, თუ ერთი წლით, თუ ხუთი წლით დაცილების გამო დავიცხებ, იყო შეუძლებელი. მე რო არ ვფიქრობ, სხვა ვინმე გამოჩნდებოდა, სხვა გააკეთებდა ამას. სხვა რო არა, კიდე მესამე იქნებოდა. ხენის თანაც ვერავინ ვერ გააკეთებდა. ვერავინ ვერ გააკეთებდა. მე უბრალოდ მეტნიერებამ ხთაცილად რომ მე გავაკეთე ეგ ამას. რა პირილი და მოთხმა იყო რომ ვინმე მოკვდებოდა და ვერავის საშუალება არ ქონდა რომ ენა ხარისი. ისვარებული თუ კინდა სპორტელი როკელი ყავა ხოლმე ეხლა ვიზები აღარ იქნება საერთოდ ვერ ერთი რაღაცა მაღაზიები ფასი არაფერი ჩვენი ვის ვიცარ მოწერის საშუალებაც კი არა ეროვნული პოლიტიკური, ეკონომიური, ერთგულად უნდა ყველაფერი რომ იყოს.
მიაქცეთ ყურადღება, ყურადღება მიაქცეთ. შებრუნდი. შებრუნდი. კენ. ეს ვიყოთ როგორც ამახსოვრო რელიქვი. გზარაბა. ეხლა ის ხელისუფლება ის საუბრობს მეორე გავიგეთ მიშელოვანი ამბავი და თან კიდევ დაემთხვა ესეთი კარგი ამბები. თანკი მოჩვენე.
ისრაელის ჟურნალისტთა დელეგაციის ჩვენთან სტუმრობით. უაღრესად მოხიბლული ვართ პირადად მისი ხელმძღვანელის ბატონი აბრამ სეფიაშვილის პიროვნებით და აი ეს დიდი შთაბეჭდილებები შემდგომში ჩვენთან შესისხლორცებული იქნება მუდმივად და საერთოდ მისი ანალიზისათვის ჯერ კიდევ ვარ ვართ მთლიანად მომზადებული და მისი ლამაზი ცხოვრება, მისი ლამაზი ფილოსოფია და მისი კაცური კაცობა ისე განირთება ჩვენთან, რომ მუდმივად აკლიმატიზებული იქნება ჩვენ სულში, ჩვენ ხორცში და თვლით ასე, რომ აბრამი არ ცხოვრობს ისრაელში, აბრამი ცხოვრობს საქართველოში და აბრამი ცხოვრობს ისრაელში და სულს იკეთებს და შალომი და ბნელება იმას ჩვენ. რამდენიმე სიტყვა ებრაულ ენაზე, ეს ისრაელის ტელევიზიისთვის. אני נרגש כולי והופתעתי מיחס הלבבי של הציבור וההנהגה של המקום הזה שנקרא רצ'ה. זה העיר, אחד הערים הגדולות של הרגיון הזה פה, ושמחתי שאני נמצא עכשיו כרגע בחצר של הבית כנסת המפורסם ואחד היפים ביותר אולי בעולם כולו, בית כנסת של עוני, והוחלט לכבוד ההגעה שלנו פה, האורחים שלנו פה והמשלחת שלנו פה, להקים פה אנדרטה לזכר אותם החללים שנפלו במלחמת העולם השנייה מקרב יהודי גרוזיה. אני מאוד שמח שנתנו לי את הכבוד הזה, קודם כל לבחור את המקום איפה שהוקם את האנדרטה הזאת, אנדרטת זיכרון, ודבר שני, שמהיום והלאה הורחבו יחסים בין יהודים ובין הגרוזים, ואחווה וידידות. תודה לכולם. שלום. שלום.